დღეს არის შაბათი 21 მარტი საეკლესიო კალენდრით დღეს არის 8 მარტი დღეს არის random წმინდანის ხსენება მე დაგისახელებთ ოღონდ მხოლოდ ამ წმინდანებს და ვისი წმინდანის აღვლებს გაგვაჩნია უპირველეს ყოვლისა ეს არის წმინდა ჰერმესი ermi hermes ეს აი ეს არის ივერონის მონასტრის ხსენებიდან это автомат саукуни миниатюра это риси гаმოსახულება და ეს არის მისი зმენ დაწილი ეს არის 350 гаნი 370 мотоциклан ერთ-ერთი აი зმენ დაწილი და ძალიან ცოტა рамы არის მის შესახებ цнобили და ერთადერთი რაც ესე იგი ესეთი საინტერესო ის არის შემურჩენილი რომ сана მოიქცეოდა მანამდე ძალიან დიდი ადამიანი იყო და ცნობილია რომ ენამწარე სოლიყავდა ძალიან და შვილები და და არ საერთოდ ბოთლთან სიმძიدرس იყო გადაყოლილი და ისე მოხდა რომ ეს სიმძიدرس დაკარგა მთლიანად აი ამის შემდეგ მას ქონდა გამოცხადებები რამდენიმე გამოცხადება ჰქონდა და დაწერა ციგნი რომელსაც ქვია მწقمში რა თქმა უნდა იესო ქრისტე იგულისხმება და ეს თავისი გამოცხადებები აღწერა მწقمში ამ ციგნში და და ეს წიგნი შედიოდა საフト წერილის ნუსხაში. ანუ, აი, როგორც იონეს გამოცხადების მსგავსია აპოკალიფსის, ანუ გამოცხადების მსგავსია და შედიოდა რაღაცა პერიოდის შედიოდა შემდეგ ამოიღეს და მື່ზე gibt nur zottats are snobeli da pavle mutsikuli hxsenebs romal tamartepistole shermes da ubro daghes me amtsminanebis sesaxeb kideb sva tsminanebis hxsenebats aris es aris tsmina theophylacte nikomedioli ai tsmina natieli guak misi shemdeg es aris probiniusi komos episkoposi ai misi tsmina natilebi guak તો კიდევ დღეს არის ხსენება წმინდა თეодоסי ბალტელის. ესეც მისი წმინდა ნაციליה, თუმცა მე არ მოგიყვები დღეს ამ წმინდანებზე, გადავდებ მომავალ ისთვის. იმიტომ რომ ხვალ არის განსაკუთრებული დღე და განსაკუთრებული წმინდანის ხსენ წმინდანების ხსენება ხვალ არის 9 მარტი საეკლესიო კალენდრით რაც იმას ნიშნავს რომ წმინდა მართმადებელი ეკლესია მოიხსენებს 40 ებასტიელ მოწამეს და ძალიან ბევრი რამ არის მათ შესახეთ ძალიან ბევრი რამის მოყოლამი და ამიტომ ამიტომ მათ შესახეთ მოგიყვებით იმიტომ რომ უკვე გაისათ ის შაბათი იქნება და კიდევ 6 წელიშემდე გნუ მოგიყვეთ მაშინ იმიტომ რომ მე ყოველ შაბათს ვა ਤੇ ფამჩანაწელს ამიტომ დავეშურები და მოგიყვებით 40 საბასტელი მოწამის სახებ უპირველეს ყოვლისა გაჩვენებთ ხათს ეს არის იცით მე მე თუ კითხავთ გუნის საუკეთესო ხატი არის 40-ს არის ქართული ხატი მე-12 საუკუნის სვანეთი ჩინახება სათითაო თარი თ титуული მັດგანის წამება აღწერილი აი, ეს არის 40 სებასტიელი მოწამის ხატი. ძმობილი ხატია და კიდევ კიდევ უნდა გაჩვენოთ აი, ჩვენ გocom 10 წმინდა ნაწილები. დიდი ზუმის არა გვაქვს, ბევრ, ну, რაღაც კარკოლე რაოდენობის არის. აი, ნახეთ, ხედავთ ხო? აი, აი ეს არის წმინდა ნაწილები. აი, მათი. და მოგიყვებით ხა ყველა ფერს ამ დეტალებს. და ამებიდან აწილებთან დაკავშირებითაც ქართული ტრადიცია როგორი იყო მათი თაყვანისცემის აი ძალიან ბევრი რამი და მოგიყვეთ ისე რომ არც ვიცი საიდან დაიწყო ალბათ პირオリში რა დაიწყო და გაჩვენოთ კიდევ ერთი გამოსახულება მათი ტანჯელის მათი ესე იგი იმპერატორი ვინც იყო მაშინ ცოტა უცნაური გამოსახულება არის ან დონანსაც ამ თეორი გამოირჩევა სულიერი გარეგნობით, ეს არის ლიცინიუსი. ფლავიუს გალერიუს ვალერიუს ლიცინიან ლიცინიუსი. ეს იყო კონსტანტინე დიდის იმპერატორის дискმარი და გამოიჩინა, რომ ესეთ რთი ზეცი ძალიან ხარბი იყო. და მეორეც კონსტანტინემエდიქტი გამოსცა ქრისტიანების დევნის შეწყვეტეს. ამან მაინც გააგზავნა და ერაბულს ალენს უდოდ მოიქცა კონსტანტინემ დააパტიმრა და პაულს ისეც უდოდ მოიქცა კონსტანტინესაც ერჩო და და ნუ بولუს მოაკლევინა კონსტანტინემ უდოდ და ამთავრო მოკლეთ ცხოვრება ამ ლიცინიუსმა იმიტომ რომ ბევრი чуდი საქმე ჰქონდა გაკეთებული გარდა იმისა რომ ეს 40 სებასტელი მოწამე ესე იგი ესენიაც აღარ ამითი მოხდა ისტორიაში თორე ლიცინიუსს ვიგაიხსენებდა ეხა დღეს და მის გამოსახოლებას vindა უცხებდა ძებნას ეხა თვითონ 40 სებასტელი მოწამის შესახებ და ვიწყოთ მოგიყვები ჯეპ როქში ძალიან საინტერესო თვითონ საიდან ვიცით მათ შესახებ საიდან ვიცით და გასაოცარია ეს არის ესე იგი წამების ღამეს ამათმა ამათი წამების შესახებ მოგიყვებით ხე როგორ მოხდა მაგრამ წამების ღამეს ამათმა დაწერეს ანდერძი წერილი გაუგზავნეს ქრისტიანებს და ერთერთ მათგანს ერთერთ მათგანს გაატანეს ეს ესე იგი სულელად ახალგაზრდა ჭაბუკი იყო რომელიც ამ ბორმოჩი მოიხსენება ევრო ევნოიკი არის მისი სახელი. აი ყველაზე ახალგაზრდა ვიც იყო მათ შორის, იქ რამდენმე ახალგაზრდა იყო და ამ ევნოიქს ჭაბუკს გაატანეს ეს წერილი და ჩაწერეს თვითონ ანდერჩი ესეთი რაღაცა რომ თუ ევნოიკიო გადარჩებაო. თუ ამ ეს შენი ნება არის ესეთი რომ ევნოიკმა წამოეjboss ეს წერილი, თუ ევნოიკი გადარჩებაო და თუ იცხოვრებ შესაბამისად და თუ ამჯერად გადაურჩება ამ ტანჯვას, მაგრამ თუმცა დაამოწმებს თავისი ცხოვრებით რომ ნამდვილად ქრისტიანია, ჩვენ გვინდა რომ ის ჩვენთან, ჩვენ ჩვენთან დასაფლავდეს და ჩვენს რიცხში იყოსო და მართლაც ამ ევნოიკმა შემდეგ ამოცაფლავდეს ის რა, ღირსეულად იცხოვრა შესაბამისად აი შეიძლება 9 40-თან მიუხვდათ იმის რომ გუიანა აღესროლა ამ 40-თან რიცხში არის ეს ევნოიკი. აი ესეთი დასაწყისია ხმ ეს თვითონ ეს ანდერცი ძალიან საინტერესოა. კიდევ ამ ანდერჩე ჯერ ანდერც მოგიყვებით. იმიტომ რომ მეც ხა ცოტა რო გითხრა சிடிს მაწუხებს, მაგრამ აი ნახავთ ხე ხა რა უნდა გითხრა. ესე იგი ამათი რაღაცა განსაკუთრებული ხოვნაა 40 სებასტიელის რომ ეს რიცხვი 40 არ დაშლილიყო, არ დარგულიყო და მე وره წყარო, აი წყარო ავი ალბათ ესეც თიფვის თანადროულია, ბასილი 320 წელს მოხდა მათი წამება. და ბასილი დიდი ნუ ოდნავ უიცხოვრობდა ძალიან უყარდა ბასილი დიდის ეს მოწამებები და რაღაც არაცხეულები, ხოტმის შესხმა აქვს, არაცხეულები მოთხრობა აქვს მათი წამების შესახებ და ა ძულერსი ქართული თარგმანი არსებობს მეცხესაა უკუნის სინურავალ თავში არის და დაუდაბნოს მრავალთავში გამოქვეყნებული ეს ბასილი დიდის ციტყვა და ესეც უნდა გაგაცნოთ რაღაც აც არის ზეიმურობიც აც არის სიხარული ესეთი აი ეს ხალხო აწამეს ეს ხალხი მაგრამ ესეთი სიხარული დაતોეს და ბოლოს კიდე მოგიყვებით რა და დარჩა მადგან ძალიან საინტერესო და მოკლედ ამ ბასილიძეც ამ 40-ს განსაკუთრებული შე схმაკ ხოტვა რო აი რა არის 40 ეს 40 რატო უნდათ რომ ყופილიყვნენ რო ესე იგი ეს 40 ადამიანის რაღაც გაერთიანება იყო ეს იყო 40 სხვადასხვა სოფლიდან სხვადასხვა ქueqnebidan იყვნენ წარმოშობით მაგრამ ერთი სული კონდათ ამ 40 40 მეგობარი ვინ იყვნენ კიდე რო გეტყვით ახლა პროთ აღარ ვიცი რა რა Strafat minda რო გითხრა და რომელი ერთი გითხრა და მოკლედ ამ Васиليძის უწერია რომ ეს 40 როგორც 40 დღე იმარხौला უფალman ეს 40 ისე ერთად საკრალური რიცხვია 40 დღე ატარა ებრაელები უდაბნოში მოსე სანამ მე 40 დღეს მე ავიდა მთაზე ბევრად გილზეა ეს 40 მე 40 დღეს განწმენდის დღე არის და მიესო მიიყვანეს ტაძარში მირქმის დღესასწაულს ჩვენ სამწეს ვასრულებთ დღეს. მოგეთა ის ორმოცი და ამ სებასტელემა დაიბარეს ანდერძი რომ ჩვენ ერთად ესე იგი ნუ ჯერ ხა წინას არ გეტყვით რომ ჯერ წყალში, ყინვალში აწამეს შემდეგ ცეცხელი დაწეს და ამათ ეს წინას არ იცოდენ, უკვე იცოდენ რა ელოდებოდა და თქვენს რომ აი რომ გამოგვიღებთ ღუმლიდანო დამწොරებს რომ შეიძლება ეყარათ ყველანი ანდერს ვივარებთო რომ არ გაბედოს ვინმე და არ გაგვაცალკევოს ერთマネტისაგანო რომ ესე იგი იწოდდნენ ისინი და ისინი იმ სვენერ nationalities რომ მიქონდათ და და ესე იგი თუ ვინმე ამას გააკეთებსო, მადლი არ ექნება ხティსაგანო, გვერდი არ დალოცავსო მასო. ნუ რისთვის გინდათო ესო, რომ მადლი მიიღოთ და ვერ მიიღებთო ამაცო და ესე იგი, ნუ ეს ერთადერთი ესე იგი, რაც აი არაფერთ ნუ ვერაფერtorchე უსრულა ესე იგი, ქრისტიანთა კრებულმა, როგორც კი გამოიღეს მაშინვე დაანაწილეს ეს წინა નાწილები, ისეთი ისეთი აი ლტოლვა კონდათ პირდაპირ მდენად უნდა დაтроეს ნაწილები კონდოთ და აი ჩვენთანაც მოხდა ეს წინა ნაწილები მათი მის საწინააღმდეგოდ, მაგრამ აი მოხდა, გadmomces და მეც აი რო გითხრათ ესე იგი მეც ვერ ვერ რო მიცოდე რომ მართლა სადმე ერთად არიან მივიტანდი, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ აი დღეს ჩვენთან არიან მოკლედ ეს 40 სებასტეელი მოწამ, ეხა ვინ იყვნენ ესენი? რაღაც აცარი აცარი ისტორია აქვსთ ამათ. ეს იყო ეს იყო ძალიან ცნობილი ლეგიონი. ეს იყო საიმპერატორო ლეგიონი, რომელიც ქალაქ სებასტიაში ydı, ამ სებასტიის სახაფაც მოგიყვებით. დღეს ქვია ქალაქ სივასი და ბრავნდენის საუკუნია სივასი ქვია. სებასტია, ესე იგი სიტყვა ნიშნავს აგუსტი იგივეა ეს მერძმლათარი და ეს რომაული აგუსტი და საიმპერატორო ქალაქი იყო ესეც ცენტრალურ ცენტრალური თურქეთია დღეს. და სადღაც თბილისიდან 900 კილომეტრია ახალქალაქიდან დაახლოებით ესე პირდაპირ როგორია ეს 700 კილომეტრი და მინდოდა წასვლა სევასტეიაში და ამ ესე იგი დევონდელი ვირუსის გამო ჩაიკეტა საზღობი ეს эпиდემია გავრცელდა და ამიტომ ნუ ვეღარ მოახერხე, მაგრამ აუცილებლად უნდა წავიდე, იმიტომ რომ ისეთ საინტერესო რაღაცები არის მას ბოლოს შემოგიყვებით, რა ხდება დღეს იქ ამ სევასტეიაში და მოკლედ სევასტეიაში იდგა ეს ლეგიონი, ეს იყო როგორ ერქვა? ცით ცნობილი ლეგიონი იყო მე-12 ლეგიონი საიმპერატორო ელვისებური რეაგირების, აი ეს ერქვა. ელვისებური ლეგიონი, ეს ერქვა. ლათინურად ეს არის fulminata. fulminata, აი ეს ერქვა, ეს ნიშნავს ელვისებურს. ელვისებურს ესე იგი მყისეერე რეაგირების ლეგიონი იყო. ანუ სპეცდანიშნულების ლეგიონი და ამ ლეგიონში კიდევ ეს razmeuli 40 კაციანი, razmeuli ეს Amatisurveli იყო, ეს 40 ც რაღაც ესემ დაემთხვა და შეკრეს ეს ლეგიონი ამათმა და ეს იყო ამ სპეცდანიშნულების ლეგიონში კიდე სპეცდანიშნულების razmi, რომელიც აი საოცარ ესე იგი და აი ახარა ერთი ძალიან საინტერესო მომენტი კიდე რომ საოცარ დავალებებს ასრულებდნენ ესენი, აი ყველაზე უფრო ძიმე დავალებებს ასრულებდნენ დღეს რაღაცა ფილმებიც კი არსებობს, აი, თუმცა ამაცე კი არა, რომ აი შეუძლია, აი შეუძლებელს, რომ შეძლებს რაღაცა, ნუ რაღაცა super გმირებზეთ. ესენი მართლა super გმირები იყვნენ და და ესე იგი თან რა ქonda თამაცით ისეთი მაღალი კლასის ესე იგი athletები კი არა, ნუ პროფესიონალები იყვნენ, მეომრები, სამხედროები რო а вот ратцаны ари ай როგორ გითხოთ ხა ამიშ პირობას وينდადეს მაგრამ ай ყველაფერს აკეთებდნენ იმის ის რიცხვი არ დარგეულიყო და ისე იბრძოდენ რომ ესე გერმანეციცავდნენ და ხელშეუხებელი ლეგიონი იყო ай ყველა მიცოდა ეს ამიშ სახებრო ლეგიონი კი არა ეს разумеული რომ ეს იყო 40 კაციანი ჯგუფი და ай ასევე 40 ერთად цаრს გახთვის წინაშე და ასევე 40 ერთად და ეს ძალიან ცდილობდნენ რომ ეს რიცხვი არ დარგეულიყო და აი ვერ რაღაცა მოხდა და ხა მოგიყვებით ამ ყველაფერს ესე იგი, ეს იყო როგორც მოგახსენეთ, ეს ლიცინიუსი იყო იმპერატორი და ლიციუსი ërქვა ამ ლეგიონის მეთაურს. და ხარის ესე რომ ვთქვა, პრეფექტი თუ ხელმძღვანელი იყო აგრიკოლაოსი. და ეს მოკლედ აგრიკოლაოსი ამ ლიცინიუსის ბძანებებს ამ ქრისტიანების დევნაზე მიუხედავად იმისა რომ რომის იმპერია შეწყვეტელი იყო 360 წელს კონსტანტინე დიდმა ედიქტი და ამ ხარის მართველი იყო ეს ლიცინიუსი და არ შეწყიტა გააძელა დევნა და ეს აგრიკოლაოსი განსაკუთრებული სისასტეკით გამოირჩეოდა და ასრულებდა ამ დავალებებს და ბოლო შეიტყო შემთხვევით რომ ამ ლეგიონში აი ესე ქრისტიანები არიან რა თქმა უნდა გამოიცხადა აიバラ და ნო ნო აწამეს ცემეს და ამათვა რა თქმა უნდა იარაღი აყარეს და ჩასოს ციხეში ესენი რა თქმა უნდა ემორჩილებიან ახლა небеის მე ბძანებას და ამ ციხეშიც მაგრამ ჯერ სანამ ლიციუსი ამ ლეგიონის მეთაური არ ჩამოვა აგრიკოლაოსი ვერ შეამონებ დაშიდა ამ ციხტელის მაგრამ ლიციუს ველოდება და ბოლოს ჩამოვიდა ლიციუსი ჯერ ისე კი ამბავს გიყვებით და მე ნუ აი კიდე შიგნით არის ძალიან საინტერესო რაღაცა ესეთი შეფასებებია ეს 바실ი დიდი რასაც აკეთებს და მოგლე ჩამოვიდა ეს ლიციუსი მოახსენეს ძალიან გაბრაზდა ეს აგრიколаოსიც ესე და ეს ლიციუსიც ჯერ ნუ ვითომ ესე გამათ ხოტბას ასხამს ვითომ რომ არა თ უნდა დაგუპოთ ეს თქვენი სიჭაბუკე რადგინდათ მე ესე იგი პirdeba რო იმპერატორის ჯილდო რა ვიცი რას არ პirdebოდენ მოკლედა რა თქმა უნდა ესენი ძალიან ძალიან მტკიცენი იყვნენ ყველა ფერში და ბოლოს ertti madganis artsdga esse gamotsinashi da utkhra ro ras gvatquebt utkhra ras kpirdebit ra jildonda mogtset imis pasat ratsats gvakarginebt o chwentvis es pativi iski arari pativi rasats kven kpirdebit es ari pativi ro chwen ebsakhurebits da chwens upals chwens gmert da kide vai ragat eseti temats iqo ro ა ესენი როგორც მოგახსენეთ, ნუ რაღაც უშიშარレ ლეგიონის ნაწილია, გამურჩეული ჯგუფია და ჩვენ თუ მეფისტვის ვაკეთებთ ამასთან არ ასვაკეთებთ, რითი გემოკრებითო, წამებით, ბოლოს ეს წყალში რო ციწალში ხე ამასაც მოგახსენებთ და ეს არ გაგვიკეთებია ოquela პერიოდა, ვისთვისო ამ ხორცელი იმპერატორისთვის, რომელიც რომელიც ქრისტიანები არ არისო და ქრისტესトゥსო ჩვენი ნამდვილი მეფის, ნამდვილი იმპერატორისთვის წარმოედგინეთ, ყველაფერს გავაკეთებდით და მოვითვენდით და გაუძლებდით და ამ ესე იგი თავissam მე მათ მოუბრუნდა რა ზო სამენტარი ყავსო. ვეშმაკიო, ეს ლიციუსი ჩვენი ლეგიონის მეთაური და აგრეკოლაოსი რომელიც ესე იგი ეს უშუალოდ მოკლეთ ესე იგი აღასრულებს ამ ძანებებს და დაوامარცხებთ ერთად. ქრისტეს სახelit ყოველს ერთად დაوامარცხებთ. აი ესეთი განწყობილი არიან და და კიდევ არის ძალიან შთანთ ભેშტავად აღწერილ ესე იგი როგორ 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 რო წარსდნენ ესენი ამ სამშჯავროზე. ბასილიディც უწერია რომ ამათმა უარყვესო თავისი ამოსოფლური სახლიო. ანუ როგორ არ ნახეთ, ესე იგი 40 ადამიანია და ეხლა უნდა ამათმა დაასახელონ თავიანთი винаობა. და ი როგორцо შეჯიბრებაზეო როგორთქი ათლეტები რო გამოდიანო და სანამ სანამ შეასრულებენ რაიმე აი ამ თქვა შეჯიბში მიიღებენ მონაწილეობას თავის სახელით უნდა დაასახელონ და ამათაც ესე მოთხოვეს დასახელება ბუნებრივია და ესენი გამოდიან წარმოსდგება ერთი რომელიმე და იყვის ქრისტიანი ვარ მეორე წარმოსდგება და ქრისტიანი ვარ ანუ ესენი სხვადასხვა სოფლიდან, სხვადასხვა სოფლიდან, საუცხო ქვეყნიდან წარ წარმოშობით ერთი ქვეყნის მოქალაქენი გახდენ ეს იყო ზეციური ერusalemი და აი ერთი სახელიქია ყოლას ესენი არიან ქრისტიანები. რა თქმა უნდა ინდივიდუალობად, რა თქმა უნდა 40-ვე სახელი გვაქვს შემონარჩუნებული, იმიტომ რომ ამ ანდერჯი რო თავენთ მიერ დაწერილ ანდერჯი, აქედან ვიცით, რომ მიესალმენ ყოლას დედა შვილი, ცოლი ეს მოიKITხეს სულ ყველა ამ თმა, ამ ანდერჯი ამათი თესავების ახლებსა კიდე ყოველაფერთან ერთად ამით აღსარებლობა საცარი აი წრემლების როანტელის гараჟე ვერ წაიკითხავ როგორი სიმწკიცით ამბობენ ესენი აი წინა ღამეს აი ამ ღამეს უკვე უნდა წაიყვანონ მწqalში უნდა ჩაყარონ და ეს რა წყალია რომ გითხრათ და და ესე იგი და ისეთი ზეიმურობით და ბოლოს საკუთარი სახელები ჩამოწერეს და აი ამ ესე იგი ვერულ მახსო და ფაქტა ესე იგი хлавы деть пусть კიდе вертхел. Естеки, эс არის ევდოქსიუსი, მე მგონი, ხო? Ара, ევნოიკი, ევნოიკი, მიგ ბევრი სახელი აsetC უცნაური, ну ჩვენთვის უცხო. Ам ევნოიкс გაატანეს ეს წერილი და ეს ერთი ევნოიკი პირდაპირ დავალებ ამიცეს, საბძолоრო გადარჩეს, რომ დაუსხდეს ამათ ხელიდან და მართლაც ამ ევნოიკი ამას აკეთებს და აი ესე царს დგენ. Естеки, хлавы იცება ამათი წამება და ნუ ისე გამწარდა ეს ლიციუსი უკვე რო ჩამსულია და ნუ ციხეში რო ყავდა და რაღაცა ეს არაფერ ერთი კვირა ყავდა ციხეში და ესენი მოემზადნენ ყველანაირად და ლიციუსმა ნუ ისე ისე განრისხდა ძალიან ახლა ესენი ხო ამ ნებებს ვერ თoquავენ და საკუთარ თავს ფ्लोბ არ შეულეათ ესენი განებევრებული რომაელი მხედართავები და ნდოდაც იმპერატორი, ვი როგორ გაუბედავს, გაბედავს, ვინ ვერო სიტყვა შეუბრუნოს და მოკლეთ ამ ლიციუსმა თვითონ ესეგპტანამდე შემოე옴ლებს ლეგიონერებს უთხრა რომ ხებით კვილები ჩაომტრიეთო ესე თქვა და კოები დახოცეთო და მართლაც დაიწეს ერთმა სროლა და ისეთი რამ მოხდა ესეგი რაღაცა განათდა იქაურობა ესეთი სინათლე ამათ თვალები დაუბრმავდა ერთმანეთს დაუწფეს კვების როლა ესე ვერ ხედავდნენ მოკლედ თანი კვების როლა ხე ესენიც ლეგიონერები წინ სპეს დანიშნულების უზスタთის როიან ვითომ ხო ონიერი რაღაცა და ერთმანეთს დაერიენ მოკლედ და ეს ლიციუსი ეს გამწარდა პირდაპირო მომეცითო მეverschrio და ვესროლა და მოარტყა აგრიკოლაოს ესკვე და ჩაუმოთია ეს გულუცელი ესენიც აიოანეს ესე ქერონეული და ну лициус гадарча ის აგრიკოლაოსი მოკლეთ აი ესეთი ის არის და ნუ ამან აღარ იცის რაཁრას და გასრაფოთ და იმას ქრის чайყვანის чайყვანის ისევ საპრობელი შე ხა ფიქრობს ეს ლიციუსი და აგრიკოლაოსი ჩვენ деген რომ რახნან აი რა როგორ აწამნე აი როგორ გადაუხადო სამაგერო და და რა მოიფიქრეს აი ხო ნუ გითხრათ ესა ესე იგი ეს არის სებასტიისტობა 24 კილომეტრი სიგდის სებასტიის ტვა არის და როგორც მოგახსენეთ, წასულა და ნახვამინდო და სებასტიის ტვა დღეს აღარ არსებობს. 24 კილომეტრიანი ტვა ტექტონური ძრები იყო და გაખრა მოკლედ ეს ტვა საერთოდ აღარაფერი აღარ არის იქა და აი რა არსებობს ამას ახლა მოგი მოგიყვებით იმ ადგილას მაგრამ ეს ტვა აღარ არის ახლა დღეს და მინდოდა წასულა და ეხლა ამ წუთას ესე იგი ეს ციკლონია შემოჭრილი, ყველამ ვიცით, აცივდა და იქ სებასტიაში -5°C-ია, მაგრამ სავარაუდოდ მაშინ ბევრით უფრო მეტი იყო ეს ყინვა, იმიტომ რომ ესე წერია, რომ ბასილიძის უწერია, რომ ცხენს გააჭენებდიო ტბაზეო, ისეთი იყო გაყინული და ლოდად იყო ერთი ან ლოდად ქცეული და რაღაც საშინელი ქარი იყო თანი მღამეს. მოკლედ ესე იგი მინუსი ტემპერატურა ისეთი როტვა არის გაყენულ ეს ვებერთელატმა ტვის გისა და უნდა ჩატეხონ ეს კინულ ჩაიყანონ რატო რომ რომ ესე იგი ამათი танჯო დიდხანს გაგძელდეს და კიდევ რომ ძალიან კეთკინოთ, აი ფიზიკური ტკივილები რო იყოს ძალიან დიდი ესენი, თან ამათ უყვებიან წინას წარდაევნებირო ეს რა მოხდებოდა, ვიცით თუ რომ ჩაგიყვანთ ამ გაყინულ წყალში, აი ეს იგი მეუბრათ მინდა ნუ ჩვენ ახლა თოვლით გადებირებულები, არა ვართ, მაგრამ გაგახსენოთ მე პირადად გამომეცტია ბავშვობაში რო იგუნდავებ შიშველი ხელებით და ხელი როგორ გაგეყინება და რაღაც ცოტა ხანი ვერ გძნობ ამ ხელს რაღაც ამარა მერე გეწება საშინელე ტკივილი ამ ხელის გტkiwa rato gtkkiwa არის sih mara gtkkiwa da არავითარ შემთხვევაში ცხელყალში არ შეიძლება ამ ხელის შეხება ეს რატო გიყვებით ამასაც გეტყვი და ცხელყალში არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში ხელის შეშერა კიდევ უარესი დაგემარტება აუცილებლად ცივი წყლით უნდა დაიბანო მოყინული ხელ. უფროთ მე ხავ ლაპარაკო ბამშობაში რომ გუნდა მოგიყინავს ხელს აღარ ლაპარაკო იმას მოყინوارსაც გქვია მართლა რომ უშავლ debat კიდურები და საერთოდ რა ხდება ამ დროს და ეს ესე იგი ეს ლიციუსი ეს ეთყობა შესაბამისი წოდნა აქვს მიღებული და რა შეუונהა რომ ეხლა რა მოხდება ვიცითო ამ წალში ხო ჩაგიყოთ ჩავამტრევთო ჩაგიყოთ და დააქტობთ ესე იგი ესო თანდათანობითო სისხლი გაგეყინებათ შეგიდედებათ და საშნელი ტკივილიები ცი სამან მერეო ძვლები გაგიტყდებათო, ყინვისგანო, ძვალი გადაგიტყდებათო, მერე ძვალი რო გადაგიტყდება, ძვლის ტვინი ამოვა, თფილი იქნებაო და ის კიდე უარესად გატკეთრო და ბოლოს რა, ცაში აქ უკაცრავად ამ საშინელებს რო გიყვებითა, ბოლოს ეს ყველაფერი ტვინში მოვა და ისეთი საშინელი ткиვლები გექნებათ, აი ჯოჯოხეთს მოგიწობთო. ხო და ამათმა სწორედ ამაზე უპასუხეს რომ აი ა ხო უნდა იცოდე, ვინ უნდა შეაშინო? ესე იგი და თან თან ამათ უკვე ochondat გამოცხადება ციხეში აი პირველად რომ ჩასwes და რომ პირველ ეს პეის რომ ერთი კვირა რომ გადაიტანეს ამათმა გამოეცხადა ამათ ყველას ერთად ქრისტე და უთხრა რომ ესეთი რამე უთხრა რომ კარგი დასაწყისიაო ყოჩახ კარგად დაიწყეთ მაგრამ გვირგვის ის მიიღებს ვინც ბოლომდე დაითმოსო ამასო და მოკლედ ესენი გამხნევებულები და და ეხა უნდა чайიყანონ წყალში უკვე დადგა ეს დრო ღამეა აი ერთ ღამეზეა ლაპარაკა ერთ ღამეში უნდა აწამონ და ესენი ამბობენ რომ წარმოგიდგენიათ ხო ესე იგი ერთი ეს ღამე გაივლის და უკვე სასუფეველში ვიქნებით თუ უკვე ჩვენს უფალთან ვიქნებითო და და ეხა რაც გვეუბნებიან რომ აი სიხარულით იღდიან თანაცასს რა აი ძველიიგი კაცი ძველიიგი შესამოსელი განვიძარცოთ გავიხადოთ ეს ის შესამოსელია, აი ღვთისმშრის ბასილი დიდც უწერია, მაგრამ მათაც უწერეათ ესე სხვა thứ შორის და ესეთი აზროვნება აქვს წარმოიდგინეთ, ეს ის შესამოსელია, რომელიც ადამ 6-4-დან გამოგდებული ადამს ტყავ რო ჩააცვა ღმერთმა, აი იმას გავიხვით ეხლა და ახალი იმ ჩემ იმოსები და კიდე რას ამობენ? როგორი მეუმრული აი ღირსება რას ნიშნავს, ნახეთ, რომ მეუმრებმა გახადესო ქრისტეო და ქრისტეს ღოთაშორის ხო გახსოთ сахарებაში წერია რომ ყინელი იყო და თებებოდენ როდესას დაიჭირეს ანუ მაშინაც ციცივე იყო ეს ციცვე რაღაც ეს ფაქტორია და gahadhes ქრისტეს ყოლაფერი და მეომრებმა gahadhes და ჩვენ ეს მეომრების ღირსება შალახული ღირსება აღვადგენოთ იმით რომ ჩვენ თვითონ გავიხადოთ ხა ეს ტანსაცმელი იქნებ ოდნავ მაინც გამოვისყიდოთ ქრისტეს რო მეომრებმა ტანსაცმელი gahadhes და მართლაც გაიხდიან essen, იხდიან სიხარულით ამ ტანსაცმოს და ჩადიან თვითონ არავين არაძალებს, უბრალოდ განაჩენი გამოტანილია, მაგრამ ჯარისკაცებს კი არ ჩაყავთ. თვითონ ჩადიან, ჩადენ და დგებიან ამ წყვებში და რა თქმა უნდა იქ აი მხაძეც რაც გაჩვენეთ ეს ტანჯოა, ეს ხა ორი, ნამდვილად ესე იყო, რაც რაც შეიძლება ისე უსრულდათ, ყველაფერი საშინელი ტკივილები ის ის მოყინوام საშინელი და მოკლეთ ეს ჭავიდენ და უკვე რაღაცა ხო აი და კიდე რა გაუკეთეს. ეხლა ეს რაც ბოლოსთვის ვინახავ ამ ყველაფერს, ესეთი რამე გაუკეთეს ამათ რომ აი კიდე ცდუნება, ცდუნება რა არის რომ ნაპირზე გააცხელეს აბანო. და ეს აბანო მეს უმეგონა რომ რაღაც პეცეო ცეცლი დაუნთეს ან რაღაც შენობა გაუკეთეს, არა. ცხელი წყლებია იქა და ამ ცხელ წყლებს მე რას უბოლოში მოგიყვებით. ცხელი წყლები არის რაღაცა არჩეულობრივი სამკურნალო. მოკლედ აბანოა, იქაც არის ეს აბანო. და გააცხელეს ეს აბანო რომ უთხრეს რომ აი თქვენზეაო და ამო ვისაც გინდათ ამოდიდეთ შედით აბანოშიო და ესე იგი უარყავით გვერდით და შედით აბანოში და გადაიჭინეთ თავი და მოკლედ აი დითხანს იყვნენ ეს ერთად და ბოლოს ერთს გაუჭირდა. და რა უჭირდა ერთს და მოკლედ წამოვიდა. წამოვიდა და ესე იგი მოკაცა თუ მას ნახავ ხარ კიდე სახელებს ჩავხედავ და წამოვიდა მოკლედ ესა და შევიდა მაბანოში და ამოხტა. ესე იგი, როგორც მოგახსენეთ, როგორც მოგახსენეთ, აი მოყინულზე არავითარ შემთხვევაში ცხელი არ შეიძლება. ის წესით პატრონი რო ყ ოდა, ესე რო თქვა გულშემოდკივარი, ის უნდა გადაერჩინათ როგორს, ეგრო თოვლით უნდა დაეზილათ, აუცილებლად. და ცივი წყლით შემდეგ და ნელ-ნელა უნდა გამოიყვანათ ამ დგომარეობიდან და ის კიდე შევარდა პირდაპირ აბანოში და ის წჩივე გული გაუსკდა და იქვე მოკდა. და და რამოხდა, ესე იგი ამ სახლელე არ ვიცით და არც არის საჭირო ამის სახელის ძონა, ვისაც ეს დაემართა. აუ, ეს სხვისი სახელებიც. ეხა ის. მოკლედ ეს რო შევიდა ეს და რო დაназнаებდა უკვე რო გადაწყვეტილება მიიღეს, რომ აღარ ეს ერთი და და ამათ ყველაზე მეტად ეს აი ეს აწუხებთ. ყველაზე მეტად ეს ტკივათ, რომ აი 40 აი თეთრი ცხოვრება ესე გამოიარეს, ისე იბრძოლეს, რომ ერთი ადამიანი, ერთი მეომარი არ დაუკარგავთ. და ახლა ეს ერთი აი დაკარგეს კაცი და აი ეს იყო ყველაზე დიდი ტყივილი ამათის. და თან რა მოხდა? ესე იგი განათ და ესე ქაურობა. წყალი გათვა და 40 გვირგვინი გადმოვიდა ცცხოვანი გვირგვინის ეციდან და 29 გვირგვინი დაადგრა ამათ. და ერთი გვირგვინი დარჩა ზეცაში. და 40 და 29 გვირგვინი ამათ დაადგა და აგლაიოსი ქვია, აგლაიოსი რომელიც ამას ყველაფერს უყურებს, ეს ეწერია ცხოვრობაში რო თფებოდა იმ ციოდა, ну საშინელსაც ცივე იყო, თქჩილოც ხარეუბერავდა და ეს აგლაიოსი ხშირით ვერ შევიდოდა ამ აბანოში, მაგრამ აბანოსთან სიტყვა გამოდიოდა, იქით 갔다 თფებოდა და ეს რა დაინახა ყველაფერი? თანცხებს ეძინათ, სხვა ჯარისკაცებს და ნუ ეს ამას გაი გაეხსნა პირდაპირ და თან ის ერთი დაინახა ის გვირგვინი, მე40 გვირგვინი წაში და გააღვიძა ჯარისკაცები და უთხრა მეცკრი წელივარო გაიხადა ამანაც წავიდა და ჩავიდა ბყალში ჩადგა და ამათაც აი გაიხარეს და ჩამოვიდა და ეს მე-40 გურგვინიც ამაგლაიოს დაადგა да я считается и рад чей ус рицхи როგორც фасилидис უწერია როგორც чей შეის შეისო ეს 12 რიცખી როდესაც იუდა უღალატა და მათათა მოციქული შეუერთა რიცખી უნდა შეოსებულიყო როგორც პავლე მოციქული რომელიც იყო დიდი მძევნელი ქრისტიანების და შემდეგ უდითესი მოციქულთა თავი გახდა აი ასეთი რამ მუხდა ხა და ეს აგლაიოსი მოკლეთ მძევნელი აგლაიოსი ჯარისკაცი ლეგიონერი ესეც რა თქმა უნდა მაგრამ აესეა გადად ყველა ფერიც კუტარი თავი გაიმეტა და აი ამ ბრწინვალებას შეუერთა და ჩატკა. კათენდა. ესენი აი წალში არიან, ათენდა და ჯერ კიდე ცოცხლები არიან და ბزانება გაცემულია უკვე რომ თუ ესენი არ მოკვდნენ, თუ ესენი არ მოკვდნენ, უნდა გადააულებდნენ ამ რკინის ჯოხებით უნდა ძლები დაумტრიონ, მუხლები გადააумტრიონ და დახოცონ. მოკლეთ, აი ამ რკინის ჯოხებით უნდა დახოცონ და შემდეგ უნდა დაწوان. და მაესენი წინასწარიციან ეს ყოლაფერი და სალმონებს ღერიან ეს სალმუნები და კიდთხოთ ეხა ეს არის სალმონის სიტყვები ეს არის ეს არის 65-ფის სალმუნიდან 12 13 მუხლები შემოკლებულს აგიკითხავთ, გავვლეთ ჩვენ ცეცხლი და წყალი და გამოგვიყვანენ ჩვენ განსასვენებად და მიქსინე ჩვენ ლოცვანი ჩვენი. აი ეს სიტყვები ამას ამ სამსალმულს იმეორებდნენ. აი ესე იგი არასნიშნავს, 40 წელიწადსებიდან სამსალმულებს იმეორებს, როგორი განათლებულები იყვნენ და მოკლედ აი ესეთი სიშიხარულით წაიყვანეს ესენი ამოიყვანეს ხლიდან და ნუ დაਲੇწეს, დაਲੇწეს და დახოცეს. და ბოლოს ნუ წაიყვანონ ახლა დურემზე დაყარეს ამათის ხეულები და უნდა წაიყვანონ უნდა წაიყვანონ ესენი უნდა წაიყვანონ და უნდა დააცვან და აღმოჩნდა რომ ერთი ცოცხალია ესეც ახალგაზდა ყველაზე ერთ-ერთი ყდა ის ვინც დარჩა ახალგაზდზე იყო მელიტონი არ ამი შე სახელი. ყველა სახელიც მომbile წაგეკითხავთ მე ამ სახელებს. მელიტონი არის ამ სახელი და მელიტონი წოცხალია და ამწროულია და გადმოაგდეს ამ урმიდან დააგდეს რომ ეს რადგან წოცხალია კიდე აწამონ, რომ კიდე ეგება უარი ათქმევინონ. და წარმოიდგინეთ ამას ესწრებიან ახლა მაყურებელი წყავს ყველა და დედა გამოვიდა მელიტონის და დაუқуრებს თავის ტუალეტს და აი ყოვგვარი ცრემლის გარეშე ყოვგვარი ზედმეტი ამ რაღაცა ემოციების გარეშე მივიდა და უთხრა შვილო მე მოგეხმარებიო შენო რომ ამათ არ დააკნევო და აიყვანა ხელში და მურემზე დადო და ამხნევებს და რომ შენ უნდა გაუძლო და წარმოიდგინეთ ამ მურმით ესენი მიყავდა და საწოლა და ეს სასხალე შვილი და და იכה და აი ფაქტობრივად ამ ხალმა აი რაც ეს არსებობს საერთოდ მეურების შორის რაღაცა ის ღირსების, აი რომდესაც დაჭრილია მეომარი რაღაცა აი ის ღირსები ღირსება როარ შეიძლება ხოს ასეთი წესიც არსებობს აი რომ კлауს სხვა მეომარი ესე იგი ამ თავის მეგობარს და ეს ყველაზე მეტი პატივი პატივა თითולה რა ესე მომსახურო ასეთი რამ არსებობს და და აი დედა აკეთებს ამას და დედა დადებს ამ მელიტონს და ეს მელიტონიც მოკლედ ამ ისევ აი რომ ეს არ დაირღოს ეს 40 რიცხვი არ ირღება და ისეც ესე მოკლედ ამთან არის და ასე შეიძლება იყონენ და დაწოვენ ამათ და შემდეგ შემდეგ ესე იგი იციან ახლა რომ ეს ქრისტიანები ელოდებიან ამ მოცხეულებს და რომ ესე იგი ეს არ მოხდეს, რომ ეს არ მართლა როგორც არ დაასაფლავონ პატივი და რაღაცა გადაყრიან სადღაცო დინარეში სადღაც არის გაასაიდიმნებელი და მესამე დღეს გამოეცხადებიან ესენი გაფצინებულები გამოეცხადებიან პეტრე სებასტიის ეპისკოპოსს და ერთ რამ ათ ადგილს მიუტითებენ სადარიენ და მართლაც ესენი რომ წავლენ ზარზეიმით რომ ეს პინა નાცილები მოიპოვონ ანათებენ ესენი პირდაპირ აი როგორ ბრჭყინავენ რაღაც ბწუიალება აქ თუ რაღაცა სინათლე აქვს აცარი წყლიდან ამოდის ეს სინათლე და ისინი ეს twin-იანი აწლებები ყრია იქა და ყველა ყველა twin-იანი აწილი შეაგროვეს ასეთნაირად და ბოლოს ნუ როგორც მოგახსენეთ, იმის კი დაგძალეს ერთად, მაგრამ მე მოკლედ ესე იგი ქრისტიანებმა დაინაწილეს ეს შეეულები და ბოლოს წაგეკითხავთ სახელებს კირიონი კანდიდი დომნა ისიქიოსი, ირაკლი, სვარაგდი, ევნოიკი, ვალენტინი, ვივიანი, კлавდიუსი პრიស្კი, თეოდულე, ევტოქიოსი, იოანე, ქანთიუსი, ილიანე, სისინიოსი, ანგია, აეტი, ფლავიოსი, აკაკი, ეკდიქტი, ლისიმაქე, ალექსანდრე ილია, გორგონიუსი, თეოფილე, დომენტიან, დომეტიანე, გაიუსი, ლეონტი, ათანასე, კირილე, საქერდიონი ნიკოლოზი, ვალერი, ფილოქტიმონი, სევერიანე, ხუდიონი, მელიტონი და აგლაიოსი. აი ესენი არიან, ესენი არიან, აი ეს წყინვალე კრებული, წყინვალე კრებული და და ბოლოს კიდევ საინტერესო რამი და გაჩვენოთ ხე პირდაპირ, გაჩვენოთ, ეს არის აი ეს არის უძველესი ტრადიცია. ურძალის ტრადიცია საქართველოსში აეს აღესრულებოდა ამათი დღესასწაული წირვა სრულდებოდა პირველ შეწირულის ან ეხა მაგალითად კვირას ემთხევა და დიდი წურჭელი, დიდი ქობა იდებოდა და აეს არის ხის ჯვარი და ხის ჯვარზე აი ზედა ნსტაგა ნახეთ ესე აი ესე როგორია და აი გვერდიდანაც გაჩვენებთ ესე ეს არის ხის ჯვარი რომელიც არის ამ ყვაფში სადაც ყალი უნდა იყიტქოს ჩაშუბული და ყოველ ესე იგი თიტოფთაზე 10 სანთელიანთი, ანუ ეხა ეხლა აკანთია 40 სანთელი, აი 40 სანთელიანთია და ამ წყალს ესე იგი წყალკურთხების ლოცვა რო იყიტქებოდა ესე ანთებდნენ ამ სანთლებს და ამის შემდეგ აკურთხებდნენ წყალს და ამ 40 სანთელს ჩაყრიდნენ პირდაპირ ამ წყალში, ნაკურთხ წყალში და შემდეგ აი ღირსეული მოქალაქეები ვინც იყვნენ, აიმათ ურიგებდნენ ამ სანთლებს როგორც განსაკუთრებულ ლოცავ ყურთხევას და ბოლოს ახლა რა მინდა რომ მოგიყვეთ. ესე იგი ეს სებასტიესტობა დღეს აღარ არსებობს. ქალაქის სივასე არსებობს. მოძველესი ქრისტიანული იყო თავის როზე, მცირე სამხედრის დედა ქალაქიც იყო თავის როზე. მოკლედ ძალიან ისტორიული მნიშვნელოვანი ქალაქია. олнтер. dabei его калактан шорია хлос, говорит, могу объяснить, 24 км иго да эс гайцова, эс там тектонური ძრები иго, гайцова да და агара არის დღესისტვა, მაგრამ არის დარჩენილი эс абано, რომელიც ეხლა არის სამპურნალო ცენტრი. э, э, ესე იგი え, meu brot zustad mindoda, tskvat, a fotoebit chemile gačunt, ma belapire mogzaurobas nakhvas amisra, mere albat upro dazvrelabit mogiqoebit amis sesakheb da ra are ekhla ak jansaintereso. ესე იგი, აქ არის ხელი წყლები, რომელიც დიდარია პირდაპირ, ეს არის ეგრეთ წოდებული სელენიუმის წლებ. სელენიუმი, ეს არის მენდელევის სისტემის ერთ-ერთი ელემენტი, მეტალს გავს, თუმცა მეტალი არ არის. სადღაც მე-12 საუკუნის დასაწყისში აღმოაჩინეს ეს ელემენტი, თავიდან მეტალი ეგონათ, მეორე რაღაცა სამკურნალო თვისებები აღმოაჩდა, ნივთიერება, მულხიფერეს ნივთიერება. და ეს არის 셀ენიუმით მიدارი და თან არის ხელე ესე იგი 37°C-ა, ცივი-ცივის ტემპერატურა და აი ხა კიდევ რა უნდა გითხრათ. ესე იგი საউც არის არის რომ აქ ცხოვრობენ თევზები. ნუ ხა ულიან კიდევაც ამ თევზებს. თევს ქვია პირდაპირ ესე თევზი ექიმი. ესა გავრცელებული სახელია, რა თქმა უნდა ლათინური სახელიც აქვს, ამთევს, მაგრამ თევს ყია თევზი ეკიმი და ეხა راسაკეთებერნ ეს თევზები. ამ წალში რომ ჩადი ხარ, რამდენი ექვსე აუზი გაქვს, ну, საstumრო აუ და კიდე ინდივიდუალური ოთახები აქვს. აი ამ აბაზანაში რო ჩადიხარ, თუ სადმე რამე კანზს შეულზე რაიმე დაზიანება გაქვს ან გამხმარია კანი ან რაღაც, მოკლედ აი სადაც კანი არ არის, ჯამთელი, ჯანსაღ კანს არ ეკარები. მოდიან ეს თევზები და ესე იგი ამ კutar კანსაცლია. და არ ამარტო კutar კანსაცლია, არამედ ესენი ხო გეუბნებით ხო მე ეს და ზუსტად ვერ გეტყვით, ანუ მე თვითონ არ ვახავ ჩემი ტუალეტ, მაგრამ აქ არის ლაპარაკი იმაზე რომ ეს არჩენ ფსორიაზი, აი, უკურნებელი სენია. ეხლა სხვადასხვა კანის ყველა დაავადებას ვარჩენტო ესე. მე სხვა თა შორის ვესაუბრე კიდევაც უბრალოდ მიწერმოწერა მქონდა, გარდა წასვას ვაპირებდი. ძალიან სწრაფად რეაგირებას მოახდინეს. ესე იგი, რაინანზეც მიუწერე, ემენანზე მიპასუხე რუსულათაც მიუწერე, ინგლისურათაც მიუწერე და ამ ყველა ენაზე ესე იგი ძალიან სწრაფად მოახდინეს რეაგირება. მე აქეთ და დავასკვენი რომ я ძალიან აქტიური და მოკმედი კლინიკაა და ესენი ამბობენ რომ 100% ეანი შედეგი აქვს ფსორიაზის ქრონიკობის. ნუ მე ხა წინასწარ ვერ მოგიწოდებთ რომ ვისაც გჭირდებათ ეს ქრონიკობა თან ხა გაიხსნება ალბათ საფულები, როგორც კი გაიხსნება ვაპირებთ წასვას და მე რეკი ალბათ როდესმე უბრალოდ აკონტროლებთ მოგიყვებით ამის შესახებ. შეგვეციოს მინდა 40 სებასტიელე მოწამის მადლი აეს ერთობისული რომელიც მათ კონდათ აეს აღსარებლობა ქრისტესის დღეს ძალიან გვჭირდება ჩვენ ეს ძალიან გვჭირდება აეს უშიშრობა აეს სიკვდილის ესე იგი აი ხcodegen თამაც სიკვდილი taşıნებდნენ და ეს არ ნამდვილად რომ ჩვენ თვითონ ذات ვიყავით ყოველთვის რო იმპერატორისთვის გაგვეწერა სიცოცხლე და რა თქმა უნდა ქრისტესთვის სიცოცხლის გაწირვა ჩვენთვის ხოლო ციხარულია ხოლო პატივე და აი ეს საोच्च არის ზეიმურობა რომელიც მას თან ახლავს აი ეს არის ის რითი ჩვენ და ციკტილი შევაშინოთ რითი ციკტილ მოუკანუნდა დაიხიოს და რაც აი დღეს არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მე კიდევ დამატებით მინდა მოგახსენოთ გუშინ იყო წმინდა სინოდის კრება ესე იგი შედომა დღეს არის როგორც მოგახსენეთ 21 მარტი გუშინ იყო 20 მარტი და წმინდა სინოდმა იმშელა აი ამ საფთხების შესახებ ვირუსის შესახებ და ნუ შიში ძირითადად ყოლას აქვს შიში რისი цикло делишші да ай раткмаунда ჩვენ ყველანაირად უნდა ეცადოთ საკუთარი თავის დაცვაც სხვა ადამიანების დაცვაც მე ყოველას ვუთხარი რომ ქრისტიანული არის ის კი არ იმაზე კი არ იზრუნო ай თუ გინდა რომ შენ არ დაგემარტო შენ და იზრუნო იმაზე რომ შენ არ დამართო სხვას ანუ თუ გინდა რომ არ გადაგედო შენ არ უნდა გადასდო სხვას. აი, ყველამ უნდა გაიგოს, ყველამ უნდა დააზუსტოს. აი, ხო შეიძლება ვერავინ ვერ გაიგებს, როდის და რა სახით შეეყრება ეს ინფექცია, ხო? და აი, იქნება გააქეს ინფექცია, და უში არ აუშავს. არ მოკვდები ჯერ ერთი არ არის ეს მოკვტინებელი და მეორეც ერთი კიდევ სიყვილი არ არის ის ის мотиваცია, რის გამოც შეიძლება ღირებულებებ ზე ვარ ის თქმა. აი ეს არ უნდა გავაკეთოთ და დაუშვი, არ აუშავს თუ gak, არ გექნება, მაგრამ თუ gak იფიქრე, რომ აი თქვა gak, აი როგორ gak, აკეთო, რომ არ გადაზდო. აი თუ შენ ამ ზომებს დაიცავ, მაშინ შენ არ გადაგედება თვითონ. აი ეს არის აქ თორე ამავე და აი ჩვენ მას სინოდმა გუშინ ისტორიული გადაწყვეტილება მიიღო, ის რომ მიუღედავად იმისა, რომ ჩვენ თლიანად გვითნოთ ვაცნო ვიერტამ საბძეს მივხედავთ ამისა ჩვენ ვამბობთ რომ არის რაღაცა რეზის შეცვლაც არ შეიძლება ეს არის რწმენა ეს არის მისტიკური ანუ საიდუმლო კავშირი ღმერთთან საიდუმლო იმიტომ უფრო საიდუმლოება ეს საxtwisbetqelo ტერმინიც არის შინარციც ესეთი აქ და აი ამ საიდუმლო კავშირზე ღმერთთან ზიარებაზე ღმერთთან ღმერთთან سیاხლოვის და ისო ღმერთს ჩვენთვის რაიმე საფრთხე შეიძლება კონდეს რაიმე საფრთხე ეს არ შეიძლება, ეს არ უნდა დაუშვათ. მეទី კი არაფერი არ იყო ეს მოწამეობა. ეს იყო სწორედ ამაში მდგომარეობდა რომ არცერ ციტყოს არ შეცვლიდნენ. აი, პატარა რაღაცა, ეთყოდა რომ აი, მოდი, ჩუმად გააკეთე ეს, ესე იგი, უფრო სწორედ, აი, ხალხის დასანახად გააკეთე, ჩვენ ისე მოვაწყობთ, რომ შეიძლება ვითომ არ გააკეთე. აი, რაღაც 1000 რაღაცა სწავაზობდნენ. და ბოლოს მინდა გითხრათ, ძაოც არის ციტყვები არის, eliti-ციწყება. ეს ვასილი დიდის ხადაგება, ორმოც ებასტიელ მოწამვლა. ნახეთ რას ამბობს რომ რომელმან begini katsni შეიჭნანდეს აი ეს ხნე ანუ ესეთი აი ეს ახოვანი ადამიანები აი შეიჭნანეს ანუ ვინც მათ მოიწონებს ვინც მათ ვინც მათი მეგობარი შეიქმნა ვისაც ისინი მოწონს ვისაც ისინი უყვარს ხო აი ვინც რომელman ხნენი კაცნი შეიჭნანეს მსგავსად ჟამისამის მათის ანუ მათრო დაუდგებათ ესეთი ჟამი თუ დაუდგათ მარა თუ დაუდგებათ არა დააკლდეს მობაძაობისა მათისა ანუ როგორც კი გასასწრეს, ანუ გამოស្წინეში დადგება ეს ადამიანი, ვისაც მხნე ადამიანები უყავს, თვითონაც მხნე იქნება. და აი მე ამას გისურვებთ ყველას და მთელ საქართველოს და სხვა თაშიორის მთელ სოფლებში არის ამისი მაგალითები. ზოგი ქვეყანაში ისეა, ზოგი ქვეყანაში ასე და იტალიელები, მგრებიან და სიმღერით აშინებენ და სხვა ქვეყნებში სიმღერა აკრძალეს. და ჩვენ ეს სიმღერით შეშინება ესო დიდგან გochonda <muchos> და ესე მიში მაგალითი არის შატილში როგორ შეაშინეს ციპტილი შიტილ მოუკან დაიხია როგორ იმღერეს შატილელებმა ეს ჩვენთვის უცხო არ არის და აი მე ასე მინდა მოგი მოგიწოდოთ მოგიწოდოთ არ ვიცით ეს რა ვირუსია არ ვიცით ეს ვინც მოიხადა იმას რა ეწევა შემდეგ რა დღე დაადგება чуדיה საშინელებამ გელია რომელიც მოვიდა სულიერი მგელი ჩვენ წარსაწარსაწებლად და აი ჩვენ ქრისტეს სწხვრები ვართ, აი თუ ჩვენ ქრისტეს სწხვრები ვიქნებით, ქრისტე დაიცავს თავის სამცხოს, ქრისტიანი წقمსი კეთილი. აი როგორც მოგახსენეთ დღეს, ჰერმესის ხსენება და ჰერმესს აქ წقمსი დაწერილია, ეს წقمსე არის ქრისტე და ეს არ დაგوعიწდეს, ქრისტე არსებობს, ქრისტე აქ არის, ჩვენთან არის და Ars დაიყოს.